Eurocomisiis forumis gaxsnamda sakartvelom Brusselidan mishtolovain da imedis momtsemi gzavnele miigo. Gapertobis saketxebshi Eurocomisiis gantsxadeba Eurokavshiris kandidatis statuse optimistor Molodinebs achen. Sakartvelos premierten shekhvedris shemdeg Oliver Varhis gzavnelia rom sakartvelos zalisqveba kargad aris miqebuli da kveqana Eurokavshiris gzaze qvela mkhardajaras miigebs. Rogor sheasrula sakartvelom 2022 qlis ivnisshi gatsemuli 12 rekomendatsia Eurokomisia dasknas or qvirashi dadebs. Maramde ki shepasebebi mkvetrad araertkvarovania. Statusis მინიჭებაში დარწმუნებულია მმართველი გუნდი, რომელიც მანამდე გადაწყვეტილების პოლიტიკურ მხარეზე აკეთებდა აქცენტს და ამ კონტექსტში სტატუსის მიღების შანსს 50-50-ზე ალბათობით აფასებდა. მიუხედავად იმისა, რომ რეკომენდაციების დიდ ნაწილს შეუსრულებლად მიიჩნევს ოპოზიცია, ხელისუფლების ოპონენტების პროგნოზით დადებითი გადაწყვეტილებისკენ იხრება. Საქართველო ევროკავშირის ოჯახს ეკუთვნის და ყველა მხარდაჭერას მიიღებს ევროკავშირის გზაზე. ბრიუსელში ირაკლი ღარიბაშვილთან გამართული შეხვედრის შემდეგ ოლივერ ვარჰეის ეს გზავნილი ქართულ პოლიტიკურ სპექტრში დამატებითი ოპტიმიზმის საფუძველია. ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ევროკომისარი 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესში საქართველოს ძალისხმევას დადებითად აფასებს. ამ ფონზე ორ კვირაში ევროკომისიისგან და ორ თვეში ევროკავშირისგან ოფიციალური თბილისი წელიწად ნახევრიანი ძალისხმევის სათანადო დაფასებას და ობიექტურ შეფასებას მოელის. Მე პირადად ჩვენი მთავრობა ძალიან მადლიერი არის კომისარ ვარჰეის, რომელიც ერთ-ერთი ღია ძლიერი მხარდამჭერი ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის და მხარდამჭერი იმისა, რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ჩემი გზავნილი არის მარტივი, მე ყოველთვის ვეუბნები, რომ ჩვენ ვინსახურებთ სტატუსს, ჩვენი ხალხი, ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი მთავრობა, რომ ჩვენ გავაკეთეთ მაქსიმუმ, რაც შესაძლებელი იყო ამ მოკლე პერიოდში. ჩვენ დავდგეთ ძლიერად, მტკიცედ გავაგრძელოთ ჩვენი რეფორმები. მე ჩემს ევროპელ კოლეგებს და მეგობრებს ვთქვი, რომ რა თქმა უნდა სტატუსის მინიჭების შემთხვევაში, რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ აი ამ რეფორმებს, კოორდინაციას ევროპელებთან და ეს არ არის რა თქმა უნდა და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, მაგრამ უნდა დაველოდოთ და საბოლოო გაწყვეტილება იქნება ძალიან მალე ცნობილი. ჩვენ ბოლო პერიოდში დაახლოებით თვე ნახევარი ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია ჰქონდა ევროკომისიასთან, ის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც გატარდა, მათთან კომუნიკაციით, მათთან შეთანხმებით იქნა ინიცირებული, მათ შორის შინაარსობრივად ჰქონდა სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით განხილვა და მათი რეკომენდაციები გავითვალისწინეთ და ძალიან პროდუქტიული იყო ეს თანამშრომლობა. გვაქვს მოლოდინი, რომ შესაბამისად შეფასდება ის ძალისხმევა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ გასწია წელიწად ნახევრის განმავლობაში და შესაბამისად იქნება ეს ძალისხმევა დაფასებული და შეფასებული. მოხარული ვარ, რომ საქართველოს პრემიერი ბრიუსელში იმყოფება. ჰქონდა რამდენიმე შეხვედრა მნიშვნელოვან მხარეებთან. ცხადია, ჩვენ წინაშე მნიშვნელოვანი დღესწესრიგია და ახლა ერთიანობისა და ერთი მიმართულებით, ევროკავშირის მიმართულებით მუშაობის დროა. ქართული პოლიტიკური სპექტრი თანხმდება, რომ საქართველოს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი უნდა მიიღოს, თუმცა ევროკავშირამდე მისასვლელ გზას მართველი გუნდი და ოპოზიცია სხვადასხვა გვარად ხედავენ. მართველი გუნდის ოპონენტების პროგნოზით ქვეყანა კანდიდატის სტატუსს მხოლოდ ქართველი ხალხის დამსახურებით და გეოპოლიტიკური ფაქტორის გათვალისწინებით კონკრეტული დათქმებით მიიღებს. საქართველოს კანდიდატის სტატუსი უკვე აქვს. ოცნება ვერ მიიწერს ამას და სხვაც ვერავინ ვერ მიიწერს ამას გარდა პირველ რიგში ეს არის ქართველი ხალხის დამსახურება. ჩვენს მეგობრებს ევროპაში ძალიან კარგად ესმით ერთი რამ. ახლა საქართველოს მარტო დატოვება ნიშნავს და ევროპის კარის დახურვა ნიშნავს იზოლირებას ჩვენი ქვეყნისა, საჩუქრის გაკეთებას რუსეთისთვის და რუსეთის გავლენის გაძლიერებას საქართველოში. თუ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს გადაწყვეტილება იქნება პოზიტიური. ეს იქნება გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, ეს იქნება საქართველოს მოქალაქეების დამსახურებით, მედიის დამსახურებით, ძალიან ბევრი ადამიანის დამსახურებით და ეს იქნება დათქმებით. დათქმები იქნება ზუსტად ის რეფორმები, რა რეფორმები საქართველოს უნდა გაატაროს. თუ ეს დათქმები არ შესრულდება, მე არც იმას არ გამოვრიცხავ, რომ კანდიდატის სტატუსის უკანწაღება მოხდეს და არც იმას არ გამოვრიცხავ, მაგალითად, რომ ასე ვთქვათ, გაიყინოს საქართველოს ოპოზიციისგან განსხვავებით მართველ გუნდს ოპტიმიზმის საფუძველს კანდიდატის სტატუსის მისაღებად საჭირო 12 რეკომენდაციის ფარგლებში გატარებული რეფორმები და ევროპიდან ბოლო დროს მიღებული პოზიტიური გზავნილები აძლევს. როგორც ქართულოცნებაში აცხადებენ, საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს იმსახურებს და ქვეყანა ევროპულ ოჯახში კუთვნილ ადგილს დაიმკვიდრებს.
Ჩვენ ოპტიმისტურად ვართ განწყობილი კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, აშკარად მწკიფდება დადებითი გადაწყვეტილება და ვფიქრობთ, რომ ოლივერ ვარჰეისის განცხადებაც არის ამის გამოხატულება. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ დეკემბერში იქნება მიღებული სამართლიანი გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ და ჩვენს ქვეყანას მიენიჭება კანდიდატის სტატუსი. ვეთანხმები ყველა პარტნიორს და ნებისმიერ ადამიანს, რომელიც იტყვის, რომ საქართველოს ადგილი არის ევროპაში და საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. Prezidentul ვერ წარმოაჩენია და ჩვენს ოპოზიციას რომ საქართველოს იმსახურებს დევანდელი მოსამოლებით კანდიდატის სტატუსს, თორემ ყველა ობიექტური დამკვირვებელი ობიექტურ შეფასებას ამას აღიარებს. ჩვენ გვაქვს რეალური ოპტიმიზმის საფუძველი და იმისი ობიექტურად ფიქრის საფუძველი, რომ საქართველოს იმსახურებს კიდევაც და მიიღებს კანდიდატის სტატუსს. მოლოდინები პოზიტიური არის გაზრდილი ერთიორად. საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პერსპექტივა უფრო მკაფიოდ ნოემბრის დასაწყისში გამოიკვეთება, მაშინ როდესაც ევროკომისია ვრცელ ანგარიშს გაასაჯაროებს, თუმცა საბოლოოდ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ევროკავშირის 27 წევრი ქვეყნის ლიდერი კონსენსუსის საფუძველზე წლის ბოლომდე მიიღებს.